საქართველო ღვთის მშობლის ადგილია, ხალხი ირგვლივ გასაოცრად თბილია, შედარებით ჩვენთან ყველა ტილია, ქვეყნად ულამაზესი მარტვილია, ბერაზი პოეტია ილია, ქართლის ძუძუ ხომ ყველაზე თკბილია, პეტრე დიდი ვისი გაჩენილია, საქართველოს საამაყოშვილია, აქ ღალატი, შუღლი, უცხო ხილია, მამაკაცი ქალის მიმართ ფრთხილია, მერე რა რომ ქვეყანა დაშლილია, ეს ხომ მესამე ძალის გათვლილია, საუკუნის პროექტი გაშლილია, შორით მოშანს ეს ნავთობის მილია, მსოფლიო დემოკრატების სვლილია, აფხაზეთი კვლავ ჩვენი ნაწილია, რაც გინდა თქვი ასე რადვილია, ჩვენთან მუდამ 1 აპრილია.